საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 12 აგვისტოს საქართველოსთვის თავდადებულისა და აღმსარებლის წმინდა ცოტნე დადიანის ხსენების დღეს აღნიშნავს კაცი პატიოსანი და სათნოებიანი და ბრძოლასა შინა სახელოვანი ასია ისტორიულ წყაროებში მოხსენიებული ქვეყნისთვის თავდადებული მამულიშვილი რომელმაც შთამომავლობას გმირობისა და ერთგულების გასაოცარი მაგალითი მისცა წმინდა ცოტნე დადიანი მე-13 საუკუნეში მოღვაწეობდა Am dros Sakartolo, Mongolta Ugel Kveshitan Jeboda, Rusudan Mepis Gardatsolebis Shemdeg, Terma Sakartolos Mtavreps, Umzimesi Harki Dauts Esada, Tambuzolepsi Munazileobats Mosthova, Kvernism Tkomaroba, Imredat Kausas Lisi Gartarum, Sakartolos Mtavreb Magatatsuites, Terskairtia Nebulitz Alebichab Zolebotnen, Kortastav Stadgenil Shekrebase, Tavrebma, Damt Kitses Umida Dadves, Paimani Kartels Shekrebisa, Sotnedadiani Dara. Ერისთავი ლაშქრის შესაკრებად წავიდნენ. Როგორც კი მტერმა ქართველთა მთავრების ფარული შეკრების შესახებ გაიგო, მაშინვე კოხტასთავს გაემართა. Იქ შეკრებილი ყველა ქართველი დიდებული დაატყვევეს და ანისის ქვეყანაში, შირავაკანში წაასხეს. Შეკრების მიზეზად ქართველები მონღოლთათვის ხარკის აკრეფას ასახელებდნენ. Მონღოლებმა მთავრები გააშიშვლეს, ხელფეხი შეუკრეს, ტანზე თაფლიცა უსვეს და მშიერ მწყურვალნი გაუსაძლის სიცხეში დატოვეს. Ყოველ დღე შეკრების მიზეს ეკითხებოდნენ, როცა დათქმულ დროს ცოტნე დადიანი თავისი ლაშქრით გამოცხადდა და შეიტყო მომხდარი ძლიერ შეწუხდა და ანისისკენ გაეშურა. Როდესაც ცოტნე მიხილა სასიკვდილოდ განწირული თანამოძმეები ცხენიდან ჩამოხტა, სამოსელი გაიხადა, თვითონ შეიკრა ხელფეხი და გვერდით მიუჯდა მათ. Მონღოლებმა ცოტნეს მოსვლის მიზეზი ჰკითხეს, მან მიზეზად მონღოლთათვის ხარკის აკრეფა დაასახელა და განაცხადა, რომ აჯანყების განზრახვა არ ჰქონდა. Თუმცა თუმის ერთ მოძმესაც კი სასიკვდილო განაჩენს გამოუტანდნენ, ისიც მის გვერდით დაიღუპებოდა. ცოტნე დადიანის ასეთმა თავდადებამ იმდენად იმოქმედა მონღოლებზე, რომ მათ ქართველების განთავისუფლება გადაწყვიტეს. Ყოველთა ქართველთა შენ მოგანიჭებთ და შენ და მინდობილ ვართ. Უთხრეს მათ ცოტნეს და ყველანი გაათავისუფლეს. 1259 წლის მონღოლების წინააღმდეგ მოწყობილ აჯანყებაში ცოტნე დადიანის სახელი აღარ ჩანს. Ვარაუდობენ, რომ ამ დროისათვის ის უკვე გარდაცვლილი იყო. საქართველოში ყველა მიცის ცოტნე დადიანის შესახებ. Მისი გმირობა ყოველთვის სარწმუნოების, სიყვარულისა და თავდადების მაგალითი იყო და ერი ყოველთვის უდიდეს პატივს მიაგებდა მას. წმინდა სინოდის 1999 წლის 26 ოქტომბრის განჩინებით ცოტნე დადიანი წმინდანთა დასში შეირაცხა.